სტივენ ჰოკინგი იყო ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მეცნიერი მსოფლიოში. ის ცნობილია როგორც ფიზიკოსი, კოსმოლოგი და პოპულარული მეცნიერული წიგნების ავტორი. მისი ცხოვრება იყო შთამაგონებელი მაგალითი იმისა, როგორ შეიძლება ადამიანს, მიუხედავად სირთულეებისა, მიაღწიოს უდიდეს წარმატებას. სტივენ ჰოკინგი დაიბადა 1942 წლის 8 იანვარს ინგლისის ქალაქ ოქსფორდში. მისი მშობლები, ფრენკი და აისაბელი ჰოკინგები, განათლებული ადამიანები იყვნენ და დიდი მნიშვნელობა ჰქონდა სწავლას მათ ოჯახში. ბავშვობიდანვე სტივენი გამოირჩეოდა ცნობის მოყვარეობით. სკოლაში საშუალო მოსწავლე იყო, მაგრამ ყოველთვის აინტერესებდა, როგორ მუშაობდა სამყარო. მან სწავლა გააგრძელა კემბრიჯის უნივერსიტეტში, სადაც კოსმოლოგიით, სამყაროს სტრუქტურისა და წარმოშობის შესწავლით დაიწყო დაინტერესება. 22 წლის ასაკში სტივენს დაუდგინეს მძიმე დაავადება, ამიოტროფული ლატერალური სკლეროზი, რომელიც ნელ-ნელა აჩერებს კუნთებს. ექიმებმა უთხრეს, რომ მხოლოდ რამდენიმე წელი ჰქონდა დარჩენილი, მაგრამ ჰოკინგმა ამ პროგნოზს არ დაუჯერა. მიუხედავად იმისა, რომ მოგვიანებით დაკარგა ლაპარაკის და მოძრაობის უნარი, მისი გონება საოცრად ძლიერად მუშაობდა. საუბრობდა სპეციალური კომპიუტერის საშუალებით, რომელიც მის ხმას სინთეზატორის მეშვეობით გამოსცემდა. სტივენ ჰოკინგმა უმთავრესად იკვლია შავი ხვრელები, კოსმოსური ობიექტები, რომლებიც იმდენად ძლიერად იზიდავენ ყველაფერს, რომ სინათლეც კი ვერ ტოვებს მათ. მისი ყველაზე ცნობილი აღმოჩენა ჰოკინგის გამოსხივება, რომლის მიხედვითაც შავი ხვრელებიც კი ნელ-ნელა აორთქლდებიან. ის ასევე მუშაობდა სამყაროს წარმოშობის თეორიაზე და ეძებდა პასუხს კითხვაზე, როგორ დაიწყო ყველაფერი დიდი აფეთქების შემდეგ. ჰოკინგი არა მხოლოდ მეცნიერი, არამედ შესანიშნავი მწერალიც იყო. მისი ყველაზე ცნობილი წიგნია დროის მოკლე ისტორია, A Brief History of Time, რომელიც ძალიან ბევრ ენაზე ითარგმნა და მილიონობით ეგზემპლარი გაიყიდა. ამ წიგნში ჰოკინგი რთულ მეცნიერულ საკითხებს მარტივად ხსნის, ასე რომ ნებისმიერ ადამიანს შეუძლია სამყაროს საიდუმლოებები გაიგოს. სტივენ ჰოკინგი იყო გამბედავი, ოპტიმისტი და იუმორით სავსე ადამიანი. ის არასოდეს ნებდებოდა, მიუხედავად სირთულეებისა. მისმა ისტორიამ შთააგონა მილიონობით ადამიანი მთელ მსოფლიოში. ჰოკინგი გარდაიცვალა 2018 წლის 14 მარტს, ზუსტად იმ დღეს, როცა დაიბადა სხვა გენიალური ფიზიკოსი, ალბერტ აინშტაინი, თარიღის დამთხოვა სიმბოლურად მიიჩნიეს. ყოველ ჯერზე, როცა იგი ლოხას ამოძრავებდა, სიგნალი ეგზავნებოდა მის კომპიუტერს, ეკრანზე ნელა ჩნდებოდა ასოების სია. როცა ის ასვან სიტყვა აინთებოდა, რომელიც სურდა, ჰოკინგი ოდნავ ამოძრავებდა ლოხას მის ასარჩევად. მის კომპიუტერში ჩაშენებული იყო პირადი ლექსიკონი, რაც ნიშნავდა, რომ როცა მხოლოდ ერთ ან 200-ს ირჩევდა, სისტემა ავტომატურად სთავაზობდა შესაბამის სიტყვებსა და ფრაზებს. როცა წინადადება მზად იყო, რობოტული ხმა ხმამაღლა კითხულობდა მას. სტივენ ჰოკინგის ცხოვრება გვასწავლის, რომ ადამიანის ძალა არა სხეულში, არამედ გონებაშია. მისმა ნამუშევრებმა შეცვალა ჩვენი წარმოდგენა სამყაროს შესახებ და დაგვიტოვა იმედი, რომ მეცნიერება ყოველთვის იპოვის პასუხებს ყველაზე რთულ კითხვებზეც. ის სამუდამოდ დარჩება კაცობრიობის ისტორიაში, როგორც ერთ-ერთი უდიდესი მეცნიერი და მაგალითი იმისა, რომ შეუძლებელი არაფერია.